გამარჯობათ ფორუმელებმა, მოგესალმებით ყველას. Მე და წარმოგიდგინოთ ჯგუფი MR512-ით 25 მეტრზე. ტყვიები GSB 510, ანუ 0.51 გრამი. ხო. Ეხლა კამერას დავაფიქსირებს ამიზნესთან. Ну, როგორც ხედავთ, კარგი ნიავია. Ну, რა ვიცი. Ნიავსაც ვეღარ უწოდებ, ცოტა გაძლიერდა. Როგორ ჩანს, არ მაცლის ნორმალურად. Ну, რაც არის, ეს არის. Цадот, რა გამოგვივა, დაფიქსიროთ კამერა. Აი, ასე.
ხო, აი ეს არის მეგობრებო, რა თქმა უნდა ეს ორი ტყვია ძალიან გამექცა. ხო და რა ვიცი. ერთი სიტყვით. Aí, ხედავთ რომ ესვრის, caro, ჩემერი ისვრის ერთ სიტყვით. Ну, ეს რა თქმა უნდა ჩემი ბრალი, აი სამი ტყვია აქ არის ერთმანეთში, ორი აქ ეს ერთმანეთში, ერთმანეთზე ანუ აქაც სამი ტყვია თითქმის ერთმანეთში, ორი გამექცა. Ну, ნიავია. Ნიავი კი არ არის და კარგად რა ვიცი, უბერავს ერთ სიტყვით. Ხო, ესე თუ ისე 25 მეტრზე ემერის ტოფიდან ესე თქვა 512-დან მეც არ მოველი მე, რა ვიცი. ემერთვის ეს ჯგუფი არის ძალიან ნორმალური ჩემის აზრით. Ну, რა თქმა უნდა, იოშპესავით ვერ ვისვრი, მაგრამ როგორც ვისვრი, ვისვრი. Ხო, კარგით. Კარგად ბრძანდებოდეთ ფორუმელებო, რა ვიცი, იმედია მალე შემოგიერთდებით. Კარგად.